ვარ მთავრობა და სადაა? სააკაშვილი გიგი იყო, კაი მთავრობა მოვიდა. მიუხედავად იმისა, რომ ყურძნის ნაწილი არ არის ხარისხიანი, სახელმწიფო მზად არის ჩაიბაროს ესეთ ყურძნები და თავის თავზე იღებს პასუხისმგებლობას, რომ ამისაგან ღვინოს გააკეთებს და იწვალებს, რომ გაყიდოს ეს ღვინო შემდგომში. ამ ყველაფერს აკეთებს სახელმწიფო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ წელს გაქვთ მომგებიანი ფასი. ზურა არსენიშვილი. სახელმწიფო ჩვენა ვართ, აი ეს. ბატონო, ვის დაცინდი შენ? ჩვენა ვართ სახელმწიფო. გენოციდს აკეთებთ თქვენ, ეს არის გენოციდი კახეთის. ფესვის ამოგდება, ფესვი რო ვაზი რო აღარ იქნება, ეს არის გენოციდი. დამშვიდეთ ბატონო. რა უნდა დამშვიდო? ძალიან გთხოვთ, რომ ოჯახები შეირიჩება, რა უნდა დამშვიდე, რამდენი გაქ ხელფასი? ბატონო, მე ხელფასი ხელფასი რამდენი გაქ? ვისგანა გაქ ხელფასი? აი ამ ხალხისგან, რომლებსაც პატივს არ სცემთ. როგორ გეკადრებათ ბატონო? აი როგორ დაგვანახეთ რა ფურცლების გარდა დაგვანახეთ რამე. კახეთი დაიღუპება, მე გამრთხილ. ყურძენი ამოიძირკვება. კახეთი კი არ დაიღუპება ამ ფასზე ვერ გავქაჩავთ ჩვენა. თქვენ გეკაიფებათ და ჩვენ არ გეკაიფებათ ოპოზიციის ოპოზიცია ვარ. მე ხალხი დამიჯერებს, არ დამიჯერებს. მე ყველა თქვენიც ოპოზიცია ვარ. იმ ოპოზიციის ოპოზიცია და ყველას ოპოზიცია ვარ. რო იცი? 91 12 გაჭუდით, ამბობ, ამბობ. ჯერ ფასი რა იქნება ყურძენზე არ ვიცით. იმ შემთხვევაში თუ მოვიდა კაცი და გითხრათ დაბალი ფასი, თქვენ ხო არ დათანხმდებით? ტელევიზიამ გითხრა. ეს არის ხო? ტელევიზიამ გითხრა 60 თეთრიო დილას. ტელევიზია ხო არ იყიდის ყურძენს? ფასი გვითხრათ რა იქნება? ვისი ფასი გითხრათ? ვისი ფასი? ანუ რამდენად იყიდის ქინძმარაულის მარანი? იმის ფასს მე ვერ გეტყვით. თუ ყურძენს ვერ გაყიდით, სახელმწიფო ჩაიბარებს მაგ ყურძენს. ოღონდ იმ შემთხვევაში თუ თქვენ ვერ გაყიდით, სახელმწიფო გადაიხდის კომპენსაციას. ერთი წამი. სახელმწიფო გადაიხდის თუ არა 60 და 75 თეთრზე მეტს? სახელმწიფო ამაზე მეტს ვერ გადაიხდის. 60 კაპიკზე არა ვართ თანახმები. დალპეს, თუ მთავრობას უნდა მოგვცეს თავის კომპენსაცია, არა უკრეფავ. დალპეს. 70 კაპიკი ყურძენის გვაძლევენ, თუ 60 გვაძლევენ, 20 კაპიკი მარტო მუშას უნდა, 30 ჩაბა იმას უნდა, ტრანსპორტირებას უნდა და იმათი ყოფილა მაშინ ვენახი. დაგლიჯონ თავი ვაზებიანა და წაიღონ და დაილაგონ კაბინეტებში. არ დავეშლებით, გაგრძელდება ეს ეგრე. სულ უფრო გავბერდებით. ივანიშვილის დანაპირები რო იყო ორი ორნახევარი, უნდა ღირდეს გაწითელიო. ლარი რა არის მას რა იგდეს ხალხ. ეხლა ამოიღეთ აჩვენეთ ის ჩანაწერი რო პირდებოდა ხალხსა და დღევანდელი ფასები შეადარებინეთ მერე. იმასთან დოლართან ერთ იმასთან გადაიანგარიშო კიდე რას აძლევენ. რას ვიზამ და ალბათ ვედრებით გამოვიტან და დავუწყობთ აი ეგრე აი. და ჟლიტონ მერე რა უარონ აღარ გვინდა ჩვენ ის ყურძენი ხა. გინდა დაგვიკრეფია, მოგვიტანია, გინდა გადაგვიყრია. ამდენი ხალხი ვართ მოსული. სხვადასხვა სოფლიდან. დღეს თუ აქა ვართ, არა, ხვალე ვიქნებით თბილისში, პარლამენტის წინ. აი იქ გადავკეტავთ გზებსაც და ყველაფერს მივაღწევთ, ვიცი. გაგრძელდება აქციები სანამდის არ მივაღწევთ ჩვენ იმას. ეს უნდა იყოს დაანონსებული და საკრებულომ უნდა მოგვცეთ საშუალება შეკრების და მანიფესტაციის. უნდა მიმართოთ წერილობით უნდა მიმართოთ. არ საკრებულო მე ვარ არ ეს არის ცენტრალური მე ვარ გლეხი, მე წერილს არის. ოპოზიცია უნდა იყოს ხალხის გვერდით, ხალხის გვერდით ვარ და დაგვეხმარეთ, გზას უნდა იკეთება რა.